PMG. Რა არის ელიავას ბაზრობის მომავალი? ამ სივრცეზე დისკუსია ბოლოს თბილისის მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის ავტორებმა გახსნეს, თუმცა შედეგი ვერ მიიღეს. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით გენგეგმის ჯგუფის აზრით ეს ბაზრობა ქალაქის რომელიმე პერიფერიულ ნაწილში უნდა გადავიდეს და ამისთვის მათ მერიას ორი ადგილით შესთავაზეს, თუმცა შეთავაზებული ტერიტორიები საჯაროდ არ დააკონკრეტეს. ბაზრობის მოქმედ ადმინისტრაციას კი ადგილზე დარჩენა და ობიექტის განვითარება სურს. ამისთვის წერილით მერიასაც მიმართეს. ახლა ამ ბაზრობის ერთ-ერთი მფლობელი კომპანიის ანჯის დირექტორი გიორგი ანდრიაძე გვეტყვის რა პასუხი მიიღეს წერილზე და რა ხედვები აქვს ადმინისტრაციას. მოგესალმებით ბატონ გიორგი, მადლობა რომ ხართ ჩვენ სტუდიაში. მადლობა რომ მომიწვიეთ და მომეცით საშუალება. დიახ, ახლა თავდაპირველად დავიწყოთ თქვენი კომუნიკაციით თბილისის მერიასთან. როგორც ვიცით, მიმართეთ წერილი, რავადები გაქვთ იმისთვის რომ მიიღოთ შესაბამისი პასუხი და რამდენადაც ცნობილია თქვენი თხოვთ ამ წერილით გენერალური გეგმის კორექტ ტირებას, რომელიც აქამდე მოქმედებს. აი ის ძველი გენგეგმა რამდენად გაძლევდა ტერიტორიის განვითარების საშუალებას, იმიტომ რომ ხომ იყო აქ ძველი გეგმის კორექტირებას არ თხოვლობდით? ახლის ჩვენ თხოვლობდით უბრალოდ, რომ ესე იგი ჩვენი ტერიტორიის განვითარების გეგმა მიიღოთ ჩვენი თვალთახედვის მიხედვით, ესე იგი როგორც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს სწორედ განავითარებს ამ ტერიტორიასაც და მოუხდება თბილისის მოსახლეობასაც. როგორია ეს თვალთახედვა? თვალთახედვა როგორი არის? იცით რა არის? მე თვალთახედვა ესეთია, რომ ადგილზე უნდა მოხდეს განვითარება. აი ახლა ჩვენ გუშინდა დღეს არ დაგვიწყია ამ ტერიტორიის განვითარება. ეს განვითარება წლების განმავლობაში მიმდინარეობს და როდესაც ჩვენ აი ახლა სურათზე გამოჩნდა კიდევაც ესა რა ქვია, აი ესეთ შენობას გეგმავთ, ესეთ შენობას გეგმავთ, რომელიც იქნება ჩვენი ძირითადი შენობა. აი ამ ჩვენ ტერიტორია არ არის დიდი, მთელი ერევანის ბაზრობა პირადად ჩემი ტერიტორია არის 5000 კვადრატულზე ცოტა მეტი და ფიქრობთ, რომ აი ეს 5000 კვადრატული მეტრი მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ტერიტორიების 40% არის დათმობილი შენებლობისთვის და 60% არის დათმობილი სამანქანო პარკინგისთვის და გამწვანებისთვის. ეს არის პროექტი, რომელიც მერიას გადაუგზავნეს. ეს არის პროექტი, ეს დიახ, ეს არის ის პროექტის ეს სურათი, რომელიც ჩვენ ესე იგი ტერიტორიის გენერალური ესე იგი განვითარების გეგმასთან დაკავშირებით. აი ამდენ რეალისტურია ამ პროექტის განხორციელება თქვენს ტერიტორიაზე? აბსოლუტურად რეალისტურია. აი ინვესტიციას მოითხოვთ? აბსოლუტურად რეალისტურია. ჩვენ დათვლილი გვაქვს ეს ინვესტიცია. სხვათა შორის ეს რო არ გაგზავნებულიყო ამდენი წლების განმავლობაში, ვინაიდან ეს ჩვენ შეფერხება მოგვეხსნა, რომ ეს გენერალურ გეგმასთან და თბილისის განვითარების გენერალურ უნდა. ბატონ გიორგი, აი სანამ დაიწყებოდა დისკუსია ამ გენგეგმაზე, მანამდე ვინმე გაფერხებდათ იმისთვის, რომ აი ერთადერთი მომენტი გაფერხებდა ჩვენ ერთადერთი თანხა. არა, არავითარი თანხა. ჩვენ თანხის პრობლემაა ამ შემთხვევაში არ ქონდა კით. მე აი ამ დაკარგული პერიოდის გამო დავკარგე შესაბამისი ინვესტორი, რომელიც ესე იგი ნამდვილად სულდა გულით მოდიოდა და რომელიც ესე იგი იყო. ვინ იყო ეს? იყო, ეს არის ისრაელში მაცხოვრებელი ყოფილი თბილისელი, რომელიც ოჯახით არის ახლა ისრაელის მოქალაქეა და იქა და რომელიც სულდა გულით მოდიოდა რომ ამ საქმეს, მაგრამ ისე გაიწელა ეს ისა რა ქვია, გაიწელა მხოლოდ ერთადერთი მიზეზის გამო და თქვენ არ გეგონოთ რომ რაღაცა ეს მიზეზი იყო ის, რომ თბილისის განვითარების გეგმა ესე იგი ესე მიმდინარეობდა მუშაობა და უნდა მოხვედრილიყო თანხვედრაში და ეს უკვე ეს გეგმა. არა, მე მეკითხეთ, აი სანამ დაიწყებოდა გენგეგმაზე მუშაობა, ეს ელიავას ბაზრობა ხო დიდი ხანია არსებობს და აი ეს წლები ასე ვთქვათ, რას აკეთებდით იმისთვის, რომ ელიავას ბაზრობა, მაშინ პატარა ისტორიას გადავხედოთ. ელიავას ბაზრობა შექმნა ომიანობის შემდგომ პერიოდში, როცა უდიდესი გაჭირვება იყო, როცა უდიდესი ნაკადი იყო ტოლვილების და პრაქტიკულად ესე იგი მეცნიერებმა, მასწავლებლებმა და ეს ინტელექტუალურმა ესე იგი ტარგის მუშაკებმა დაკარგეს სამუშაო, თავისი სამუშაოები და იზოლებული, იცით რა, აი ამ ხახმა თავისი
შემოქმედები თვითონ შექმნა ეს ელიავას ბაზრობის ტერიტორიაზე, თვითონ მოაწყო ეს თავისი გაიტანა ეს ისე თავისი ცხოვრების პირობები და ეს შექმნა ეს ელიავას ბაზრობის შესაბამისად, ესე იგი ამის შესაბამისად დირექცია აკეთებდა იმას, რომ გარკვეულად რაღაცა შექმნა, მატერიალურ-ტექნიკური ბაზა განემითარებინა, რაღაცა სერიოზული, მაგრამ დღევანდელ პირობებს ნამდვილად არ პასუხობს ახლა ეს რა ქვია და ახლა თქვენ არ გეგონოთ რომ ეს თქვათ გეგმა, ეს გეგმა მე 2010 წელს მაქვს, მე მერიის მიერ დამტკიცებული შესაბამისად განაშენიანების გეგმა 2010 წელს მაქვს დამტკიცებული, შესაბამისად 2012 წელს აი ამ შენობის ერთი ნაწილი აშენებული არის, ეს ხუთსართულიანი შენობა და იცით რა არის დამთავრება, ესე იგი დამთავრება ამ კომპლექსის დამთავრება მოხდება ამ კომპლექსის დამთავრება, როდესაც მერია დამთავს მენებას დაახლოებით. აი რა პასუხს ელოდებით აი ახლა მერიისგან, ანუ რა რეჟიმში? მერიისგან მე ლოდები მხოლოდ დადებით პასუხს. და ის მე არ მგონია რომ ესე იგი აი ესეთი იმაზე რა ქვია მერიამ თავი მითუმეტეს ძალიან გონიერი ხელმძღვანელობა არის მერიაში, მაშინაც გონიერი იყო სხვათა შორის. არც პასუხ თქვია, რა ქვია, ბატონ ნარმანი არ იყო წინააღმდეგი ამ განვითარების, უბრალოდ აი ამ გეგმასთან დაკავშირებით. ბატონ ნარმანიას არც სიტი ინსტიტუტის მისამართით ჰქონია შენიშვნები, რომელმაც პრინციპში ნარმანიას მთავრობის დროს დაწერა. ნუ ახლა ჩვენ ფაქტია, რომ სიტი ინსტიტუტის ესე იგი ჩამოუყალიბებლობა მან ამ აი ბოლომდე არ მიყვანა საქმისამ, ჩვენი ის შეაფერხა, ჩვენი გეგმები შეაფერხა და დღეს ვფიქრობთ, რომ ჩვენ ესე იგი მერია ნამდვილად დაგვიჭერს ხარს, იმიტომ რომ არის ძალიან ბატონ გიორგი, აი ნორმალური სიტუაცია. აი რატომ მკითხეთ მიწათსარგებლობის გენერალურ გეგმას დაკავშირებით, განაშენიანების რეგულირების გეგმასთან უკაცრავად 2010 წელს დამტკიცდა, ხო? აი ის გეგმა არის ძლევა იმ საშუალებას, რომ მთლიანი ტერიტორიის განვითარება მოხდეს. აი ახლა მე თქვენ გეთქვით, აი ახლა მე თქვენ გეთქვით იმას, რა ქვია, ჯერტი ის როდესაც დამტკიცდა 2010 წელს ეს ტერიტორიის განაშენიანების გეგმა, იმის შემდგომ გარკვეული ცვლილებები განიცადა წითელმა ხაზებმა. რას გულისხმობთ? ნუ ესე იგი ანუ ზონები შეიცვალა. ზონები შეიცვალა რაღაცა, იცით, გაფართოვდა, კი არ გაფართოვდა, ესე იგი აი ეს წითელი ხაზების დარეგულირება ელიავას ბაზრობაზე არის 11 სხვადასხვა მსხვილი ორგანიზაცია, რომელსაც აქვს თავისი კერძო საკუთრებაში ეს ტერიტორიები. და აი ამ ერთმანეთში ეს დავა, ეს დიახ ერთმანეთში დავა პრაქტიკულად და საბოლოოდ ესე იგი დადგენა 2017 წელს. პრინციპში ერთმანეთში დავა შეიძლება გიშლის და თხალ საბოლოოდ. რა რაღაცაში ესე რა თქმა უნდა, ესეც გიშლის და თხალ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ესეც იყო, ისა 2017 წელს დამთავრდა. 2017 წელს დამთავრდა და დამთავრდა თუ არა ჩვენ რაც ქონდა დამუშავებული გეგმა, შესაბამისი კორექტირება გავაკეთეთ და შევიტანეთ მერიაში და ველოდებით პასუხს. გასაგებია თქვენი განწყობა, მაგრამ თქვენც ახსენეთ, რომ ბევრი თქო სხვა აქციონერი წავს და მესაკუთრე ელიავას ბაზრობის ტერიტორიას. მათი განწყობა როგორია? ნუ ერთის მხრივ ერთ ადგილას ფოთ ავაშენ და განავითარო და არა, ჯერ აქ არის უფრო კუროს კაც ბატონო. აი აუზით. რაღაც საკონცერტო დარბაზები და ეს არის, ეს არის სწორედაც ბიზნესის და დასვენების ცენტრი, ჩვენ ჩემ ტერიტორიაზე პრაქტიკულად ვინც მუშაობს არც ერთი მოვაჭრე, არც ერთი დღით ამ შენებლობის პროცესშიც არც ერთი დღით არ შეაჩერებს თავის საქმეს ჩვენ ისე გვაქვს დაგეგმილი ეს ისა რა ქვია. და აქ არ არის მარტო ეს ერთი შენობის აშენება. აქ არის აი გვერდზე აი ეს რომ ჩანს აი ის შენობაც უნდა აშენდეს, ის რა თქმა უნდა სასაწყობო ვიწრო. სასაწყობო შენობაა და არ იმოქმედებს იმასე რა ქვია და არის კიდევ ერთ დაგეგმილი ერთი პატარა მოცულობის, მაგრამ ისიც სამეჭრო. რა დაჭირდება ეს? აი ინვესტიცია რამდენი დაჭირდება? ისიც რა არის ჩვენ ფიქრობთ, ჩვენ განსაზღვრული გვაქვს ეს თანხები და მიუხედავთ იმისა, რომ დავკარგეთ, თქვათ, ერთი ინვესტორი, პარტნიორი დავკარგეთ, ეხლა ფიქრობ
სხვაგზით ადგილობრივი მოვაჭრეებთან ერთად, ადგილობრივი მოვაჭრეებთან ერთად მე ავაშენებ ამ დადებით პასუხის შემთხვევაში რა დრო დაგჭირდებათ რო აში? ბატონო? დადებით პასუხის შემთხვევაში მერიდან რა დრო დაგჭირდებათ რო აი ეს პროექტი განახორციელო? ეს პროექტი რო განახორციელო, მე დამჭირდება 3 წელი კაცი. რა დაგიჭირდებათ მთლიანად? რატო გაინტერესებს ადამიანს? ვიცით რა არის, რამდენიც არ უნდა დამიჭრეს. ეს არის ინვესტიცია ქალაქში. დიახ, ეს არის ინვესტიცია, ეს არის ადგილობრივი ინვესტიცია და ყოველთვის ჯობია, 10-ჯერ უფრო მეტად ჯობია, ვიდრე უცხოელი შემოიყო ანუ აქ. და ეს ადგილობრივი ინვესტიცია ჩვენ განვახორციელებთ, რაც არ უნდა დაჭდეს ჩვენ აი ამას და აუზი მოეწონა დაც. ხო, აუზი დარბაზის საკონცერტო. ეგ არ არის მარტო აუზი, ჩვენ უნდა ნახოთ ეს ბოლო ორი სართული. ერთად იქვე კონცერტი. ბოლო ორი სართული არის აუზი, ფიტნესის დარბაზი, იქ თავისი საუნები და ის. სხვა საკუთრებს რა პოზიცია აქვს თქვენ თუ იცით მათი დამოკიდებულება, ისინიც გეგმავენ თუ არა? იცით რა არის კონკრეტულად მე ჩემ ტერიტორიაზე, ჩემ ტერიტორიაზე ასე ვაგებ პასუხს და მე არ შემიძლია თქვა ესე იგი დანარჩენი ტერიტორიის ესე ჩემ ტერიტორია არის 5000 კვადრატულზე მეტი ცოტა არის ეს ხო ფრაგმენტულად განვითარება ალბათ ეს ქალაქის ინტერესებში მე თავაზობ მერიას ამას იმიტომ რომ ამას რატო თავაზობ მე ჩემს იმას არ შეიძლება რომ მე მაგალითად ავაშენო და დანარჩენები დარჩნენ ხო იმიტომ რომ თუ მივიღეთ რაღაცა არ შეიძლება მაგრამ ყველა ორგანიზაცია არის მოწოდებული და მზად აქვთ აქვს თავისი ესე იგი შედგენილი პროექტები და მე ვეუბნები რომ ჩემი პროექტი არის უკეთესი. ანუ ერთი საერთო პროექტი და აი ამ პროექტს გავყვეთ და დანარჩენებიც აყვნენ აი ამ იმას რა ქვია გზას. იმიტომ რომ მე გავაკეთე ესეთი რაღაცა. პირველი სავაჭრო ობიექტები მოთავსდება დაბა სართულებზე, პირველ მეორე სართულზე. იქნებ ფული არ აქვს. ნუ იმდენი რამდესაც თქვენ გაიღებთ. მაშინ რამდენიც აქვს ფული, იმდენზე გააკეთონ. იმდენზე გააკეთონ და არ არის ისეთი რთული ამის თანხის მოპოვება თუ არ იქნება ადამიანი თვითონ მარტო ერთი ყავდეთ და ისიც რა არის მე გეუბნებით რომ მე მყავს ადგილზე დასაქმებული ხალხი რომელთაც ჩავაბავ ამ საქმიანობაში და რომლებიც დაინტერესებული იქნებიან ამ შენობის აშენებით. როდესაც ველოდებით მერისგან პასუხს ბოლო ასე ვთქვათ. მაისის შვარიცხვებში ჩვენ ბოლო პასუხს ველოდებით მერისგან. მე არ ამგონია რომ იყოს უარყოფითი პასუხი, იმიტომ რომ ძალიან გონიერი ხელმძღვანელობა არის და გამბედავი არის ჩვენი ქალაქის მერი ახალგაზრდა კაცია და მაქვს მაგისი იმედი და საერთოდ ქალაქში აი ესეთი შენობების გაშენებას მე მახსოვს ისი გაწყინდებული სახე, როდესაც თბილისის ესე იგი გალერეა თბილისი გაიხსნა და როდესაც ის აფასებდა გალერეა თბილისის გახსნას და მისი სიტყვებიც მახსოვს, რომ ჩვენ აი ამისთანა შენობების აშენებაში ყოველთვის გვერდში დავუდგებითო. ნახოთ მაშინ ჩვენ როგორ დაგვიდგებიან გვერდში, იმიტომ რომ მე არ მგონია რომ გალერეა თბილისზე ნაკლები იყოს. ეს შეიძლება მოცულობით პატარა არის შედარებით, მაგრამ თავისი შინაარსით ძალიან დატვირთული შენობაა. კი ბატონო, წარმატებები გიორგი ანდრიაძე იყო ჩვენთან ერთად, მადლობა მას გადაცემაში უზარმაზრდა.